Risto ni bzuje raunda tih raunda putis raunda ginda Ukrajina stan raunda. Aj raze risti gulistu nakhla ra ari. Ar qopni sadgili tavisi adgili ver moulia, tavisi adgilistu na ra. Raunda isil khoi gamovedi metsalkebi rusetidan da manebetavi me rogorc mide ise vitskhora. Ko sheileba ase, magra ara egari fashisti katso Hitlerze uares iqo tan khalks atqvilebs kide ro წვევანდელები არ მიყვასო 17 წლის ბავშვმა რა იცის ავტომატი 11000 ახალგაზრდა ბავშვია დაგუკული ახლა ცოდო არ არის და იქაც უკრაინაში კიდე რამდენი ბავშვი და რამდენი ქალი და მოხუცი ჩახოცეს გასწორებულია დედამიწასთან ამ სახლი და კარი საქართველოს ხალხი ოქროს ხალხი არიან გვერდში ცუდგია ყველანაირი მთავრობა არ გვივარდა თავრობა არის გამყიდველები ჩვენი. როგორც სხვა ამოუდგა გვერდში იმას რა ქვია ის სანქციები რო დაუწესა, ისე უნდა ამოდგომოდა გვერდში. ეხლა რო რამე გაუჭირდეს, ეხლა რო დაწერა განცხადება იმიგვიღე იმაში ევროპაში, მიიღებენ ეხლა ისინი. შეიძლება ამ ხალხის იმითა მიიღონ, ხალხი რო გამოდის და ამდენად დახმარებას აგზანის და რამესა და ხალხი ყველას გული შეტკივა. ხალხი ხალხს ვერ დაენდურება ვერც უკრაინა და ვერც სოფლიოი მაგრამ ე მთავრობა არ გვივარდა ეს ომი დედა ძალიან საშიში არის არ შეიძლება დედა შერიგდონ იყონ თკბილად რა ჩვენ ერთი მეორის დასახოთი და ერთი მეორის დაუნდობლობა როგორ შეიძლება ესე გენაცვალი არ შეიძლება ძალიან საშიში რამია შვილო ძალიან მჯავრო, ძალიან შიშო, ხოცოდვებია იქა, საცოდავი ახალგაზრდა ბავშვები, აქეთ სამხედროები, აქეთ ქალები ომობენ ეხლა, ქალებიო. საწყალი ქალები გამწარდნენ და მე კიდევ შეხა რომ მქონდეს ავტომატი, წავარ მეთქი მეჩივე, სანამ მომკლავენ, მომკლავენ და რომ მომკლავენ დავისვენებდი. ვიცეთ ვიხოცები დედა, სამა ფუფობები და ეს ისი და ზოგი ავარი ზოგი მითა და რაღა თოფის რო რა უნდა და ავტომატის რო რა უნდა და ხოცავენ ამ ხალხსა. აა ეს ხო უკვე გადავიდნენ თავზე ეს ხალხი არ შეიძლება ესე შვილო. იქ ყავს აქედან წასული ჩემი ძაშულები უსტიმენკოები არიან თავისი ოჯახით, შვილით და შვილის ოჯახით ქალაქ დონბასში ცხოვრობენ. ვიცით რომ გიას ოჯახი სამშვიდობოზეა, პოლონეთში გადავიდნენ, მაგრამ თო ნანა უსტიმენკო ამიცცად არის ამჟამად ვერ მოხვდა. ზოგადად ომი ძალიან ცუდია. იმიტომ რომ ჩემა თაობა მითუმეტეს ძალიან ბევრი ომი ნახავ. მოყოლებული აფხაზეთიდან სამაჩაბლო 2008 წელი, ახლა უკრაინის ომი ძალიან რთულია. მე მიუხედავად ჩემი გვარისა, თავს ქართულად აღვიქვამ და ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო საქართველოს ომი, მაგრამ ახლა ორმაგად მტკივნეულია. იმიტომ რომ იმიტომ რომ ხალხი იხოცება. რეალურად ხალხი იხოცება ძალიან ცუდი პოლიტიკის გამო, პუტინის გამო, ვერ ვიტყვი რომ მთელი რუსეთის გამო, იმიტომ რომ რუსეთშიც არის იმედი მაქვს, არის საღი აზრი და რუს ადამიანსაც არ უნდა რომ მისი შვილი მოკვდეს სხვის მიწაზე. მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ალბათ არც ერთ დედას არ სურს თავისი შვილის ომში გასვლა. გულახტი რადიონიდან გუთრადიონესკი არ გძინებია ესე რა მის შემდეგ რაც ეს კატასტროფა დაიწყო იქ რა საშინელება მაგრამ ახლა რაღაც ჩაუღმავდა ძალიან შორცავი ხვად მიზეზები რა და როგორ რაღაც მაგრამ უკრაინელი ხალხი არის ძალიან თავდადებული ძალიან ერთგული ხალხი ძალიან სიფრთხილეა საჭირო ჩვენ უკვე ერთხელ და არა ერთხელ და უკანასკნელად 2005-ში ნახეთ ვისთან გვაქვს საქმე და რა შეასრულა აქ მიდგომა ძალიან სერიოზული და ვერგონი მე მგონი რა არც ერთაძელი არა არც ამაკალბათ პოლიტიკური კომპეტენცია მე მარა მე რომ ჩვენები ლეგიტიმ ხალხი შემეძლია თქვა რომ თავრობას თორ დაბეჯებს გასა ძალიან ბევრ ფიქრობენ ამის შესახებ კიდევაც რა საქციებნო დაუწუ ჩვენ რუსეთს რა ატომი გაუგზავნოთ, ბორჯომი გაუგზავნოთ და ესე იგი აღარ გაუგზავნოთ და ამით რა დაუშავდება მაგათ. ეკონომიკა ჩვენი მოერკვა, ჩვენი გლახები და ჩვენი ფერმერებს. თუ ჩვენი ღვინი ვარ გავაით, ჩვენი ბიზნესმენი დაზიანდება და ჩვენ დამყარდა აქ. ვიუჯეტი შემოსავალი და გვიქნან რაც 2008 წელს
უზე რაღა უნდა წაგვარჩვან. სასარტყელო წაიღეს უკემათმა და დასვეს ჯერ ხო? გავაფრთხილეს, შეგვაშლეს და ნერვით დაიღო ყველაფერს.